მოგესალმებით, ტია ჯიზა, პლასტიკური ქირურგის კოტე მათიდაშვილის მეორე ნახევარი ეკა ბალანჩივაძე ჟურნალ თბილისელებთან საუბრობს, თუ რატომ გადაწყვიტა მისმა მეუღლემ, რომ პლასტიკური ქირურგიისათვის თავი დაენებებინა და ინექციურ საშუალებებზე ემუშავა და როგორ გაუმკლავდა ალკოჰოლდამოკიდებულებას. Dizayneri ambobs, rom kotes es gadaqotileba zalyan gauxerda, radgan is iqo misi saqvareli gamabruebeli sashvaloba da es sakartveloshi asia zalyan bevrisatvis, tumtsa samsakhuraobrivi movaleobis shesrulebis dros aresdros svavda. Bolos ise megobrobda alkoholtan sadme, rom mivdiodit stumrad tsinasar metqoda, modi davliot da mere tsavideto. Pasuxobdi, modi ik mividet da tu mogindeba davliot metki, rotsa alkoholze damokidebuli gaxda is artobda da egona, trobis mdgomareobashi upro martiva damqarebda komunikatsias sazogadoebastan. Vkitxe realuri kote sazogadoebis problema aris tu ara metki, mixta rom es ase ariqo da me es arunda mefikra, gadaqvita rom mxizelits mshvenivrad ertoba, adamianebtan komunikatsias arachoulebrivat gamostis da sakutari sakmets ats ხადებს დიზაინერი. ეკა ბალანჩივაძე ცნობილი პლასტიკური ქირურგის კოტე მათიდაშვილის მეუღლეა. ისინი სამი წლის წინ დაქორწინდნენ. თანაცხოვრების დაახლოებით ერთი წლის თავზე ივნისში მათ ურთიერთობას ოფიციალური სახე მისცეს და ხელი მოაწერეს. წყვილს უამრავი საერთო ინტერესი აქვს, მათ შორის არის ხატვის სიყვარული. კოტეს ნახატები ეკა მაისურებზე გადაიტანა, რომლებიც დიზაინერის თქმით საკმაოდ კარგად იყიდება. Kote Matitashvili განსაკუთრებით პოპულარული გადაცემა ექიმებში გამოჩენის შემდეგ გახდა. Ის დამსახურებულად იკავებს ერთ-ერთი სიმპატიური ექიმი მამაკაცის წოდებას და რეიტინგებშიც ხშირად ხვდება. Პირველი ქორწინებიდან ორივეს ყავს შვილები. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირად, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.